აქ შესაყოფია. აი ეს ფორმა აქვს. ვიბრატორი. მე ძანკაია და ესია! Hey squad, დაგვნა ჩემთვის ყველაზე საყვარელი ფორმატი რადევს ხუთი და დღეს ჩვენი სტუმარია ანანო. ანანო, არ ვიცი შენ როდეს ვეკინახავს თუ არა ჩვენი ეს თამაში რადევს ხუთი. ყველაზე. რას ფიქრობ, როგორია შენთვის გაგიმარტივდება თუ არა? გაჩნია რა იქნება. რაც ყველაზე მთავარი, ეხლა რა ხდება ამ ყუთში? მართალია საშიშია, მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ გამოვისნოთ ის ნივთი თუ რაღაცა, რაც იქნება შიგნით. შესაბამისად, ვინც მეც გამოისწავს, ის არის გამარჯვებული. სანამ ვიდეოს დავიწყებთ, მინდა მოგილოცოთ 2022 წელი. ისურვებთ ბედნიერებას, ყველაფერს კარგს, ჯანმრთელობას, სიყვარულს და პანდემიის დამთავრებას, რაც მთავარია. თქვენ გაგიმარჯვებთ. მადლობა ანანო, რომ მოხვედი ჩვენთან. ერთ მადლობა მოწვევისთვის. და მოდი გადავიდეთ პირველ ნივთზე, შევტრიალდეთ. დავბრუნდით პირველ ნივთზე, სანამ ნივთს ნახავთ და გავიგებთ რა არის ხუთი, მინდა გთხოვოთ რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, დალაიქოთ, დაასაბსკრაიბოთ და დააკომენტაროთ თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო. და ჩემი Instagram-ის ლინკიც იქნება აღწერაში. ჩემიც. დაწყე შე. აა, დაიშო. ნაძვის, აა, ვაი მე. შემეჭო, კაქტუსია? კაქტუსია. შემეჭო. ის მე ვეღარ ხედავ. წიწვირო, ხო ის ნაძვის ხეს რო აქვს. ეს რა გვიქენით, დო? ვირაფერ თუ ხარ? მოჭერა დაიწყე. ანანომ დამასწრო კაქტუსის გამოცნობა, მე სანამ ხელი მივადე ჩოტიტებში და კაი მოდი გადავიდეთ მაშინ მეორეზე. დაბრუნდით მეორე ნივთით. წაწყოთ. იმენია მეორე არის შეხება და ცოტა რბილი მაინც იქნება. თითი, თითი ისა ხელები. თოლის ბაბუის ხელები რო არის? ეს რო არა? მოცადე ცოტა მეც. ხელთათ მანი როა. ხო, ნაძვის ხის ათამაშო? ხო. იმედი მქონდა რომ რბილი იყო და მაგიტომ დაფიქსა ხელი მთლიანად და ეს ქულა მეჩამეთვალა. მოდი სანამ ხელს შევყოფ, მინდა გკითხო, აი როგორ შეხვდი ახალ წელს? ტრადიციულად შევხვდი ოჯახთან ერთად. მე თომაპატიეთ ბოდიში დიდი. მე თომაპატი. მე რაცულად შევხვდი ოჯახთან ერთად და მე გავედი მეგობრებთან ერთად იბეთ. ძალიან კარგი. მოდი, ბარემ მითხარი 2021 წელი როგორ იყო შენთვის? იმიტომ ვიცი რომ ძალიან ბევრი წარმატება და აქტიური წელი იყო ძალიან. მიუხედავად პანდემიისა, აი მართლა ვამბობ, 2021 იყო ყველაზე აქტიური წელი ჩემთვის სახში. Ну, каранტინის პერიოდში მომიწია ყოფნა, მაგრამ დანარჩენი ძეთან თუ გადაღებებზე გადაღებებს. ძალიან საინტერესო გისურვი კიდე უფრო მეტ წარმატებას და მოდი მაშინ შევყოთ მესამე ნივთში. შევყოთ ხელი. შევყოთ. 2 3. ნაძვის ხე. კი, ეს ადგილა ნაძვის ხე, იმიტომ რომ ეს არ შეგვერჭო. აუ რა მარტივია. ნაძვის ხე. ნახე რა ლამაზია. მე ნაძვის ხე არ მაქვს. ხოდა წაიღე. ძაღლი მყავს და ვერ ვტკავს. გაგატარო გინდა? გაბატანე. აჰა, აი შენი იყოს. წაიღე, წავიღე ძაღლს. კაი, მოდი ეს აქ დავდოთ და გადავიდეთ შემდეგ ნივთზე. ესეც ასე დავრუნდით უკვე მეოთხე ნივთზე. არჯერა როგორ სტრაფად მივდივართ და როგორ ვიგებ. წაიღო. ეს არის ძაღლის ისინი რო დევს? პარკები, იმის ასაღები. არჯერა. აა. ხო. აი ბუჩქში რა არისო? პარკები და ძაღლის ასაღები ეს რაღაცებში. აქედან ამოგაქვს პარკი. მე მგონია რომ შევებიან რა. რაღაცა აქვს, ნახე, ზემოთ აქვს რაღაცა. ორი წელი და ქვევრდა ზოიც. ეს დგება? ძაღლია? ძაღლი როგორ იქნება? არ ძაღლზე მივდი. აა, თითი შემყვა. ნუ აქ შესაყოფია. ელაფუით აქ. აი რის ფორმა აქვს? ვიბრატორის. ბოდოგის კიტრის. კიტრია? კიტრია? არ არის კიტრი. კიტრია. ამ თქვი რა ნაირი კიტრი ეს არის? ეს ვიცი ქულა იყოს. შენი იყოს, არ მინდა მე ეს ქულა. დავრუნდით კიტრის შემდეგ. ის არის აა ის არის გავს. ხო მე ის არის მე კანფეტი არის სატუტნი ლოლიპოპი თუ რაღაც ხო? კი, წებოვანია. აი, ხანდა მეწება კეთები. ანა რა აქეთ აგროვებს თავის ნივთებს, რაც მიაქვს? ეგეც შეგელია და შენ თუ გასწავლო. მე ეხა მოგების ხასიათზე ვარ და აა, უკვე მომღავში შემოვიდა. ოკეი. დაბრუნდით. უკვე ანა რა მაგარ ხოძია, მეც მოვიხოდე ცოტა გონმშია და მეც ვში. სწორკობეს ხარ. კეთდება. არც ერთი არ ხარ? კაი, მოდი სანამ შემდეგ ნივთზე გადავალთ, მინდა გკითხო
აი ყველაზე კარგი და დასამახსოვრებელი საჩქარი რა მიგიღია ახალ წელს. აი მაგალითად ან ტელეფონი, ან რამე გაჯეტი, ან რამე აი არის არ მქონია ეს მომენტი რომ აი ან ახალი ტელეფონი მინდა ან რამე, აი არაფერზე არ მქონია ეგეთ მომენტი, ძალით მიცვლიდნენ ტელეფონსაც, რომ აი დაძველდა და გამოცვალა. არა და რამდე სუნდა ხომ ახალი ტელეფონი. მე ვიცი აი დამოკიდებული ხვდები ტელეფონებზე და ანუ ყველაფერი რასაც ხშირად ვატარებ, მიყვარდება რა და ნუ ჩემი ტელეფონი რათაობისაც არ უნდა იყოს, მირჩევნია ჩემი აი ძველი. ნოკიაში რამდენი ხანი დადიოდე? ნოკეთი არ მივიდა. ძალიან მაინტერესებს დააკომენტარეთ თქვენ რა მიგიღიათ, აი ესეთ კარგი დასამახსოვრებელი საჩქარი. დააკომენტარეთ და შენ რა მიგიღია? მე რა მიგიღია? მე რა ჩამფიქრე? მე რა მიგიღია? მე წინა ვიდეოში თქვი და ახლა ვთქვი რომ აი ეს მიგიღე რა. ეს რაღაცა ყველაზე ისეთი იყო რა. რასაც ვიყენებ. ისე ყოფილა ნახატები, რომელიც ჩემი დაძმები მჩუქრინდნენ ხოლმე. გუ. დაყორედი. ნანასა სახეში შეგახედათ ახალა ნეტავ. დავიწყოთ მოდი. ხო რა? ა, ნამცხვარია. ხო? არა, ნამცხვარი. რაღაცაში დევს. ხო, ნამცხვარი დევს რაღაცაში. აუ, გავაფუჭეთ. აში დავაგემოვნოთ. ისა, სუმია ძალიან კაია რა. შეიძლება. სუმია ძალიან კაია. რაღაცაში შელესავიდანი ხო რაღაცა? კი. აი ეს რა არის? აი სუნია, რაღაცა იმ კონსერვს გასდა ვიტო. თეზია! არა, აი სუნია, რაღაც მიჭირავს ხელში. მე ხელში ამოვიღე და არა, სალათის გავს. ბილია ყველა ორენჯი და სუნი მომდის ვანილის და ყნოსი პრობლემა. ცეზარი? არა, ქათმის სალათი. დამასწრო რა თეთრი რო დაინახა ჯერ ცეზარია და მე უკვე ქათმის და ამანაც ქათმისადია. ეს ესეც წაიღე შეგიძლიათ სახში შეძახსოვო. ქათათე. დავრუნდით 4-3-ია შეგახსენებ. ეს უკვე? არა, აი ხა ხა მათ. ბამბა, ჩურჩელა. აუერ მიუწდი. ანა გამართხება სანამ დავიწყოთ კო ბამბას ყურება არ მიაქცი. აურაც ანუ აი შია და რას მიკეთე? მიდი გავტეხოთ. აგი, მოწვამ ბიონია. შეჭრალაც გამოვიცანი. უკვე 5 სამსხარტ გენაცვალეთ. დავრუნდით შემდეგ ტურში, კიდე ჩურჩხელა გვაქვს კლუბში გარჭობილი, აბა დაკრეჭი კლუბი. აი, მოდი დავიწყოთ და აღონ ცოტა იმას გაძლევ რა დროს. აი, მე გამოვიცნე. მერა. მე ყავა. ა, ავარი უყარდა როგორ მეტყობა. ხალხა არ გინახავს ალბათ, რა არც გინახავს. ერთი გულა მე? გო, შენ. გულა მე უკვე ექვსით? სამი. გავაგრძელეთ და ეხა ჩემი ქულის დროა. ეგრე გონია? ვიცი რომ ეგრე იქნება, მაგრამ დავიწყოთ. გულს აბა დაკი, ყურზე გასაკეთებელი რქები, იმის ირმის. დაჟე გამოვისოთ რის რქებია. ჩემი აზრი დათუნიებია. კაი, ჩამეთვალა ახლა რა წესი? აი, ჩაგეთვალა, მაგრამ თავზე გამოვიწოთ რა აქვს. აი ეს რაღაცა არის. დათუნიას ცხვირი და ო, აი დათუნია ხოთ. ხოჯები. კი, ჯობია. აი მეგობრებო, ყველაფერი მე აქვს, რასაც იგებს. აგეთ გადააწყო ნაძისხე. და უკვე მე რამდენი ნივთია ვეღარ ვითვლით, სათავე აგონია. მაგრამ ეს ფლოტ შევია. ეს არ მოწყობა. სათამაშოა. არ არის სათამაშო. ქოქოსია. ხო ქოქოსია. გაგვაკოტრეს. ხალხო, მე აქვს ყველაფერი. დაბრუნდით, ეს ქულაც ჩემია და შეხედა. სუშერობის მკითხვებს. აა. 2022 წლიდან ასაუბრები წლისგან. ოო, very interesting. 2022 წელი მინდა რომ ჩემთვის იყოს სიახლეებით სავსე, ბედნიერი, წარმატებული, ხალისიანი და რაც ყველაზე მთავარია, კოვიდისგან თავისუფალი. ანუ ყველგან ამას ვამბობ მართლა, მაგრამ გულით მინდა. ეს რა რაც გვიდა? ამ ეს გზნა, შენ გაგხელში მგონი. ეგ რაც გვიდა ეგ არის. იქ როგორ უთხეში წითელი გარ არის? ეხა რაც გაგხელში? არა, ეს თუ ადგილზეა. ობობა არის, აღონ პლასტიკის. ხო? აი, დაიცა, დაიცა. აა, კიდია რაღაც. იგივე. ორი ადამიანიობაა. კაი, ეს ყოლა ჩენ, ესეც სინის. ესეც წაიღე, ესეც შენი. ეს არ მინდა, არ მიყვარს ესენი. ა მოგებულია. არა, მე მარტო ჩემ მოგებულები ვიმა. კაი, მიყვარს. ნახე, ვაში შეგიძლია ეს შენ ის გააკეთო. ჩატომარა. ტომარა და ჩაიყარო და მოიკიდო ხურჯინი და წახვიდა. ეხლა უკვე არის ბოლო ტური გვექნება. 6-6. 6-6-ა? მაგაზე მივედით უკვე? მე რაღაცა ძალიან მომდუნდი, ეს ბოლო ტური იქნება გადამწყვეტი და მე ვიგებ უეჭველი. I don't care. დავრუნდით უკვე ბოლო ნივთზე. შენ ხე იმედი გაქვს რომ გაიმარჯვებ? აღარ ვთქვი, მაგრამ ეს ფულაც ჩემია.
აა, ანუ მაინც თქვი. ეგრე. თქვი. ორი სამი. ხახოია? აი, უნდა ვაღიაროთ რომ ნამდვილად დაფასებული გამარჯვებული ხარ. ხახვიც მიგა გაუცილებლად. არ მინდა ხახვს ტოვებ. ოჯახი ხრამია. წაიღე. აი, საჭმელები გაგეკეთებინა სამ ხახვით. ეს არის ჯიდის ქვაც ხახვის სპეციალური ჩვენთვის. ეხლა მოდი შენს ხურჯიში ჩალაგე ეს ყველაფერი, ვთქვი ხახვი არ დაგავიწყდეს ძალიან გთხოვ. კიდე რავი, აი რა გაგატანო. აჰა, ესეც წაიღე, ესე ჩაილაგე, ყველაფერი შენი იყოს. ეს როდესაც მოხსნით თუ გინდა მიკროფონი წაღე. აი, მინდა მიკროფონი წაღე. მოკლედ, ანანო საჩუქრები და ხურჯინით სავსეს ბუშვებ აქედან. აი, ხედავთ ხო როგორი კეთილი მასპინძელი ვარ. დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი განაცება. მინდა ვთქვა, რომ ძალიან სახელისო და საინტერესო საყოლისო. საყოლისო. იმედია თქვენც ხალხიც ჩვენთან ერთად. აი, იმედია მოგეწონათ ჩვენი ვიდეო. და ასევე არ დაგავწყეთ არხის გამოწერა. ჩვენი Instagram ლინკები იქნება ქმევით მითითებული. შეგვიძლია TikTok-ების ჩოფსოთ არან. ასევე, დაგვიკომენტარეთ და გვითხარით როგორ მოგეწონათ ჩვენი კოლაბორაცია. გავგრძელოთ თუ არა, ისევ ხოლმე ისე ჩვენთან AJ-ის ხელში მოგეწონათ ხოლმე. ძალიან, კაი, მადლობა. კაი, ხვალ დაგვიკომენტარეთ და მადლობა მეგობრებო, რომ გიყურეთ დროებით მომავალ შეხვედრამდე. მოკეთ, არ დაგავწყეთ. აი, ხო შეიძლება ეხა დავიწყე საუბარი. და ასე. მარცვა? ხო. მარცვა? კაი, მარცვა. ოკეი, მიხატავები თუ მარცვა. გოვიდე თუ არა ჯიდის კარტა ხშირად? ხო, მაგას ჩვენ გადავწყვეტ.